Gorshi Antonovis Nurmishkhan Beruashvilisa da Dimitri Amilakhuris kuchaze damatebit saparkinge adgilebi moeqoba sakitkhze sirtsiti territoriuli dagegmarebis da infrastrukturis komisiis khdomaze imchjeles komisiis tamchdomaris ganmartebit amit khalakshi garkveulzilad mogvardeba parkirebis problema garda amisa egre tsodebuli kombinatis khidi daiketeba satvirtu avtomobilebistvis shesadzlo akhit sariabilitatsio samushaoebits chautardes sakitkhs deputatebis sakrepulos khdomaze uqrian kenchs როგორც მოგესალმებათ, ქალაქში არის საპარკინგო ლოკაციები და ემატება სამ ლოკაციაზე, ანტონოვის, დურმიშხან ბერუაშვილისა, ანტონოვისა და დიმიტრი ამილახვრის ქუჩაზე. საპარკინგო ლოკაციების დახაზვით სამუშაოებს შეასრულებს კეთილმოწყობის სააგენტოს, აქედან შემოსავალი აგრეთვე კეთილმოწყობის სააგენტოს შევა და ეს უფრო განტვირთავს მოძრაობას, ხელ შეუწყობს ავტოტრანსპორტის მოწესრიგებულ მოძრაობას, ასევე და რაც შეეხება ცხინვალის ხიდის დაკეტვას სატვირთო ავტოტრანსპორტისათვის, შესაბამისმა სამსახურებმა შეისწავლეს აღნიშნული ხიდის მდგომარეობა და სატვირთო ტრანსპორტით მასზე მოძრაობა საშიშს წარმოადგენს ამ დროისათვის, ამიტომ აიკრძალა აქ სატვირთო გადაადგილება და ჩვენ კომისიაზე ვიმსჯელეთ სატვირთო ავტოტრანსპორტის მოძრაობის მარშრუტის დაგნა და შესაბამისი საგზაო ნიშნების დაყენებასთან დაკავშირებით.